Şöyle kal. Kim o çağa kalktınız? Ne bırakın? Saklıydan. Şevkete kaçı. Orada kısın şevkete. Armum ses ozda atışıdan mere. Vardı bir olçuyor. Metki uketesi bir olçuyor. Akalçınız bir ulusadı. Ne bırakın? Her yakalış eskin. Bir kaldı ki? Sadi kaldı tuhelis. Saksı kaldı. Bu arkası ukar mı? Mesela çöndürdü. Vistar. Bu gitme kadar etsiden mühül otu akarlı telif alası. Jonathan. Mismin ekla. Eklak, Trutunam, Trutunas'tan guak sasamartlı. Nu, sasamartlı ese titan ro dark var, ase tkva, tore. Ase tkva, sakmiz garcheva upro, ide sasamartlı. Khoda, chven ekla gvinda sabutebi gaige. Khoda, printsipshi, ro, Tu mand vinmi aris ro daadasturo segambavi. Ro magashe ze gad ek dzakhs ro meo ar mitkvams uga ige? Migonebto tkveno. Ha? Nu ar vitsi rogori iqo da ranairat iqo mera vitsi, mara meras geunebi ro ek dzakhs ro me ar mitkvams u. Khoda mand ekhla vints aris მე არ მინდა ახლა თქვა და მე კი ვიცი ვინც შემომითვალა ორმა ადამიანმა, ა? ეს მეჩემ. ორმა ადამიანმა ვიცი რომ შემომითვალა და ახლა არ მინდა თქვა და თუ ისინი დაადასტურებენ ამას, კარგი იქნება, შენაობად ხვდები ვინ ორზეა ლაპარაკი. ო ა? გეთქვი? ო. არ არის შეზღუდული. ხო. არა. ა, კი, მითხრა ხო? რა ვიცი, მე არ მახსოვს რა შენ ეგეთი რამე გეთქვი. ხო და ხმამაღლა მითხარი რა შენ. ხო. მაგრამ არ გითხრეს. ხო. გასაგებია. ახელებს ვინც ეს გითხრა. ვინც ეს გითხრა უხერხულია რომ დაასახელო. ხო, მაგრამ ვინ არის ეს? ماشي შეიძლება იცი? დღეს ხომ მიდიხარ ჯარისთან? ხო და ჯარის უთხარი.
გამიგე რო აი ესეთი სიტუაცია არის და თუ დამდასტურებს მაინტერესებს. ხო, ნუ ესე იგი ჯერტი ბოდიში მოუხადე იმ ამბავს, კაკოს ამბავს. და უთხარი რო აი ესე მე ვერ გავერკვი, თორე რა თქმა უნდა არ გავაკეთებდი. ხო და მე მეგონა რომ საკმაოდ გახმაურებული იყო მანდე გამბავი. და მე მეგონა რომ მან ყველა მიცოდა და იმიტომ გავაკეთე, გაიგე? ხო. Alo. Alo. Johnny გამარჯობა, მე ვარ. როგორ ახარ, Johnny? რა არის ეს კი ნახალი? რა არის ეს კი ნახალი? აჰა. ხო, კარგად ახარ. სამსახურის ხო არის მისრამე? ვერ არის. აი, კ ფრილენსიო რაღაცაო? შტატგარეშეო თუ რაღაცაო? იანური ბოლო ფანტეზიული დასაწყისი. აჰა. ო. ლაკი. ეხლა გუშინ შედგა ეს შეხვედრა. ხო. ხო. ესე იგი როგორ იყო? მაგას ჰქონდა განცხადება, არ ვიცი შენ მოისმინე თუ არა რადიო. იწერში. მაგას ჰქონდა განცხადება რადიო თავისუფლებაში, არ ვიცი შენ მოისმინე თუ არა. არა, მომისმინე. ხო, რო ესე იგი კატეგორიულად მოვითხო ამ ფალსიფიკატორებისგანო, რომ უახლოეს მომავალშიო დაასახელონ თუნდაც ერთი მოწმეო, რომელსაცო მე უთხარიო ლაშკარაშვილზე, რომ თითქოს ის არის სუგის აგენტიო. თუ არაო და მე რაღაცა მოვითხო იმას სასამართლოსო და პასუხს ვაგებინებ ქართველი ერის წინაშე. ხო და ამ სასამართლოზე გუშინ გაიმართა კატერელიას ბინაში. კატერელიას ბინაში გაიმართა. კატერელია აი ეს ცნობილი ის რო არის ლიტერატურა აკაკი კატერელია. ცნობილი ლიტერატორი აკაკი გაწერელია. აი მისი შვილი კოკა გაწერელია ყოფილა დასისტი. დასისტი, დასელი. ხო, თავიდან ესე იგი ნეიტრალურს თამაშობდა, რომ ვითომ მე არც იქეთ ვარ, არც აქეთ და ნეიტრალური კაცი ვარ და ჩვენთან შევხვდეთ და რაღაც ესეთი. ხო. ხო და შევხვდით იქა. ესე იგი მე დამამტკიცებელ საბუთად, ნუ ასე დამამტკიცებელ საბუთად კი არა, საბუთად ერთ-ერთ საბუთად წავიკითხე შენი წერილის ნაწყვეტი. სადაც შენ წერ რომ აი ესე იგი ზვიადის ცოლმაო დასავლეთ გერმანიაში ყოფნისასო ჩემზე თქვაო რომ მე გარის ჩეკისტიო. თბილისიდანაც დაურეკიათ ესე წერია წერილში, თბილისიდანაც დაურეკიათ ეგ ჩეკისტი არის და არინდოთო. ხო. ნუ შემდეგ მათქვეს რომ ეს რა არისო კაცო, ეს ლაშკარაშვილმა მოიწერაო შენო საბუთიო გითხარიო. მე უთხარი კი ბატონო, მე წავიკითხე ზვიად გამსახურდიას განცხადება, რომელიც გადმოიცა რადიო თავისუფლებაში აქაც გაავრცელა დაბეჭდილი სახით. გესმისჩემი? ხო და სადაც თხოვობდა რომ თუნდაც ერთი მოწმე დაასახელეთო. ხო და სასამართლოა თუ რაც ქვია ამ შეხვედრაზე იყო სამი კაცი, რომელიც დაადგა მას პირზე
Roşen, çöğün gütkari, soğum çikofrisas, Lulaşkara Şüliyariz, Sukis agenti. Ez halki iğo, Rumeliz Maspirze dağıtga. Boris Kakubava, Nukzarm Galoblişvili, da Bova Vekua. Bova Vekua? Amasu adastureps, Temur Lortkipanidze, da Dima Baramiya, Rumlebiç ik arıqnen, verçamoyde soğumidan, magram moçmebi arayan. Ese ki, Dima Baramiya da, Dima, Dimitri. Dima Baramiya, Dimitri Baramiya da Temur Lortkipanidze. Rumlebiç agretu esrebudu nam şehvedras, soğumşir odasasek çabızanda da Nukzar Lortkipanidze sakşi egetiram etkua. Magram iseni ver çamoviden magram. Nu, ranmishnloba aks, sami katsi çamovida. Nu, ama ratkma onda utkva tu arqo, rom me egeti rame ar mitkvamso, tumtsa ratkma onda es ariqo damajerebeli. Kho, nu, magi daatva ras, rom meo magi mere a gachumda, saertot khmaveg aramoiqo, chauvarda khma. Kho da, nu, magis damkashebi daatmen ras. Rom Amanu şeyleba soğumşi tkvao. Magram dasavletçi ro gadaitsao, dasavletçi ro gadaitsa es saidan tkven ver amtkitsebt amaso ro dasavletçi gadaitsao. Nu çuen utkharit rom amas uşualo çuen martalia ver amtkitsebt ro dasavletçi gadaitsa, magram dasavletçi rom es xma aris, es tkisteba Lashkarashvilis tserilidan. Me utkhari ra shen metki ise itsnob Lashkarashvilis ro vinmes rame daabralos metki. Kho da Rom დასავლეთში გადაიცა და დასავლეთში ეს ხმა არის ეს ლაშკარაშვილის წერილიდან მტკისდება. თქვათ მეთქი ლაშკარაშვილს თუნდაც არასწორად უთხრეს რომ ეს შენ გადაეცი. მაგრამ შენ ხომ აქ მეთქი ეს თქვი მეთქი. მოგეთ ესე იგი რაღა ბევრი გავაგრძელო მაგას ხო სინდისი არ აქვს, რამუსი არ აქვს და მაგ სასამართლო ახლა სასჯელს ვერ მიუჯიდა და ვერაფერს. ეხლა რაშია საქმე? ჩვენ ეს ყველაფერი გადაღებული გვაქვს ვიდეო მაგნიტოფონზე. Ho, video kaseta guak. Ho, iseru amas tkali arga uva, tkva, tesis ki arari. Ho, mere ese gira iqo, mere ramindav tkva ekhla, etzi. Shen artsitsi esada, erti khali chamovida ak Tbilisi adre. Ho, ratsmin ekhla ikamde razgetqvi. Ho, ikrepo ese gio, meo aman ese ak tkvao, da mereo ese gio KGB matsunobao dasavlets. Da sakme imaşi arı ro, şen ro çakvedi egi ho, 1 Ağustos var ha? Ho. 30 Eylül'ü çakvedi şen, da es hıma dağkuda. Da magan es ak, tkva sektembriz da satkışı, soğumşi. İse ro, ceri ki ho, ek hıma gaşo bure da meri ak. Ho, meri ekla, çöğen ekla, oyla pers hoeru yük adrep, trogos magat da. არ ვიკადრეთ ჩვენა და ნუ კოსტავა რა თქმა უნდა არესტრებოდა, იმიტომ რომ კოსტავა არესტრებოდა, დაცვა არ შეეძლო მაგისი და რახმა ამოღებოდა და ამიტომაც თავი არიდა და პრინციპულად არ დაესრო ამ ამბავს. ხო. ხო. არა, პრინციპულად არ დაესრო კატეგორიული უარ განაცხადა ამ სასამართლოში მონაწილეობაზე. ხო, შეესთავაზა რომელია კაც? ხო. Ხო და კოსტავამ თქვა რომ არა მე მაგ საქმეში არ გავერევი კატეგორიულად მე მაგაში მონაწილეობას არ მივიღებო. Ну თავისთავად ეხლა ვინც კოსტავას და გამსახურდიას ურთიერთობა იცის ის რომ გამსახურდიას ესეთი შეხვედრა ჰქონდა და კოსტავამ უარი განაცხადა იქ დასწრებაზე ყველა მიცის რომ კოსტავა ნებისმიერ შემთხვევაში მაგას იცავს და უიმედო შემთხვევებში იცავს და ეხლა როცა უარი განაცხადა, ეს იმის ნიშანია, რომ კოსტავა რო კოსტავა ისიც კი ვერ დაუდგა გვერდზე. ხო და ეხლა ჩვენ ყველაფერს ხო ვერ ვიკადრებდით, ჩემო ჯონი, რომ თქვა მაგან 18 ივლისს რო კოსტავამ დარეკა და თამრიკოს რა ელაპარაკა. რო უთხრა კოსტავამ რო ესე გადავეციტო ჯონიზე. მაგას ხო ვერ ვიტყოდით, იმიტომ რომ ეს არის, ნუ იგივე მაგათ მეთოდებს ხო ვერ ავიღებთ ჩვენ არა და ეხლა Tamrikos tamuqvareoba iqo igive satsodavi merabis romelits martalia im shemtkhovashi zaan unamusot moiktsa mara sabolo jamshi ratkma unda ekhla gamsakhurdias ha
საერთოდ მეთქი როგორ შეიძლება გამსახურდიას გვერდზე კოსტავას დაყენება, იმ შემთხვევაში კი უნდა მოსოთ მოიქცა მეთქი, მაგრამ ვერ გავწირეთ, ესე იგი კოსტავა მე ვერც მე გავწირე, ვერც ხომ გაწირა და ვერ თქვით ეს ამბავი, გაიგე? ხო, და საბოლოოდ ესე იგი გამოვიდა ისე, რომ გადაცემის ფაქტი ვერ დავადასტურეთ, რომ მან დასავლეთში გადაცა. და უდესხმებოდა იმას რომ თქვე? ხო. ამან შეიძლება ვაკათქვა და მე კატერინს გარეთ გაიტანა საბოლოოდ. ხო. იმ კატერინს წერი ხوار გონია საბოლოოდ. გუაგა თანგავდა ძიძასა, ძიძონ ხوار შეფობინდა. არა, ეს იძახის რომ არა, რა შეასაკ მომისმინე? მაგაში კი მართალი ხარ შენ, მაგრამ ეს იძახის რომ მე ეგეთი რამე არ მithქვიაო. არც აქ მithქვიაო და არც გარეთ გამიტანიაო. ეს საკუთრივ ხო? არი ახლა დიდი და როგორი ურთიერთობა აქვს შენ? უკეთესი? ო, მისმინე ხო? ეს იძახის რომ აიო მეო დაურეკეთ გინსბურგსო და კითხეთ გინსბურგსო მე რა უთხარი ჯონიზეო. მეო ჯონიზე უთხარი რომ ჯონიო პატიოსანი კაციაო? ყველაფერიო კარგად იჯდაო აშკაცურა თუ მაგრამო პატიოსანი კაციაო, მაგრამ შეიძლება ტყუილი კითხრასო, იმიტომ რომ ტენდენციური არის. ესე თქვა თვითონ, მე ესე უთხარი შეიძლება ტყუილი კითხასო, იმიტომ რომ ტენდენციური არისო და ამიტომ არენდოთო და ჩემთან შეამოწმეთ მაგის ნათქვამიო. ხო? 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 ნუ ახლა დაანებე გინსბურგთან ჭიდაობას თავში. ეხლა მომისმინე. მე რა კიდე ესე იგი ამ უნამუსომ გამოაცხადა რომ მე და კოსტავამო ერთად დაურეკეთო გინსბურგსო და ვაკეთო ჩვენო ჯონიო ძალიან. ხო და კოსტავა მაგას უარყოფს. ხო. თუმცა კოსტავა ამბობს რომ მე ჩემთან იფიცა, ჩემთან ლაპარაკში რომ მეო ჯონიო მიყვარსო ძალიანო და ჯონისო ყველაფერსიო, ესე იგი რაც დაჭირდება გაუკეთებო და მე ჯონიზე თუ რამე ცუდი მეთქვასო გინსბურგისთვის, გინდა სხვისთვისო, მეო თავის შვილის ძვლები იფიცა, გაიგე? შვილის საფლავი იფიცა რაღაცა და ეხლა მაგაში ეჭვი შეტანა ძნელი იყო. მაგრამ მე ესე იგი უთქვამ სალკე რომ ჯერაო მეო რომ ზვიადმაო გალანძღაო გინსბურგთანო ჯონიო. ო, მე ვიცი, ეხლა მომისმინე. შენ რაც არის ეხლა იმას გეტყვი. აქ ჩამოვიდა ერთი ქალი, თბილისელი ქალი არის, მან საფრანგეთში იყო ჩამოსული. ჩამოვიდა და მეუბნება ეგეთ რაღაცას. მეო მელაპარაკაო, ჯარი კაშიაო და ვიქტორ ხომერიკიო. და მითხრესო რომ ისაო ზვიადმაო შემოთვალაო ჯონიზეო რომ ჯონი არისო კაგების აგენტიო და არ დაეხმაროთ. ეხლა ეს ქალი რას მეუბნება? ვიქტორ ხომერიკმაცო ჯარი კაშია მას რა მითხრეს რომ ჩვენო მაგის განაჩენს ვიცნობთო მაგ ბიჭისო, ჯერ განაჩენიდანაც ჩანს რა კაცი არისო. მერეო კიდევ კაცი რომ ნახეთ თვითონო თვალებიდანო სინათლეს ასხივებსო ეს ბიჭიო. როგორ შეიძლება მაგის წესიერებაში ეჭვი შეტანაო? და ანდა კიდეო თვითონ ეს ფორმა რო არ დაეხმაროთ, ეს რა აღმაშფოთებელი ფორმა არისო? კაცმაო ენა არ იცის, სახლი არ აქვს, კარი არ აქვს, შემოსავალი არ აქვს, არაფერი არ აქვს და არ დაეხმაროთ, ეს ხომ რა არის? ეს არის რაღაც ამაზრზენი და აღმაშფოთებელიო. ვის დაურეკიო? ეგ არ უთქვამს ამ ქალს და ამ ქალს ეტყობა არცა ცოდნია. მაგრამ ამ ქალმა მითხრა ის, რაც უთხრეს მაგას ჯარი კაშიამ და ვიქტორ ხომერიკმა. ეხლა ეს ისეთი ქალი არის, გაიგე, რომ ეხლა ამ ქალის იქ სასამართლოზე მიყვანა არ შეიძლება.
იმიტომ რომ ნუ ახლა ამ ქალს წასვლაც უნდა, წამოსვლაც უნდა, გამიგეშინა? ხო, მან ჩამოსვლაც უნდა, არც იმის შარის თავი არ აქვს. მე შენ გეტყვიდე ეს ამას იტყოდა და გამსახურდი იმავე წუთას არ დაიძახებდა, რომ შენ თვითონ ხარ ჩეკისტიო და მიგონებ. ანდა კიდე მანდედა რომ ვინმე დაასაბუთო. ანდა ამას ხო სიდნისი არ აქვს, ბიჭო, სირცხვილი არ აქვს, ესე იგი მეტი რა არის ახლა? ერთი ერთზე ნათქვამი, ტელეფონში ნათქვამი უთხრა ვიღაცას, ხო? იმან რომ სხვას კიდეც რომ მითხრაო, იურიდიულად ვერ დაუმტკიცებს. იურიდიულად იმის დამტკიცებაა შესაძლებელი მხოლოდ რამდენიმე კაცში რო იყვიდე. ეს კი დაუმტკიცეთ ჩვენა. ხუთ კაცში ნათქვა და სამი კაცი პირზე დაადგა. მაგრამ ურცხვად მაგისმა დამცველებმა და მაგისმა ხალხმა თქვეს, რომ აქ შეიძლება თქვა, მაგრამ იქ რო გადაცა იმის საბუთი ხო ვერ მოგაქვთ. ეხლა შენ მე მინდა უთხრა ბატონ ჯანისაც და ბატონ ვიქტორსაც. ჯანი მიყვარს და გვიყვარს ყველას და რა ვიცი მე, ვიცნობთ მაგას ხომ? და მაგის ოჯახობას. არი წერდი აქამ? ა? არი წერდი აქამ? ხო და, ხო და. ჯარის ხო ვიცნობთ მეთქი არა? ხო. და ბატონ ვიქტორს კიდე შორიდან ვიცნობ და ძალიან პატივსაცემი. ეხლა რო არ ადასტურებენ ეგეთ რაღაცას, მე რა შემომითვალეს ამ ქალის პირით ხო შემომითვალეს? მე არ მინდა მაგათი დადასტურება, რომ ეხლა მე ვიცი რომ ეს არის მყრალი პიროვნება, ბინძური პიროვნება გამსახურდია და მე ვიცი რომ არ უნდათ მაგათ ამასთან არ დაპირისპირება და არც არავითარი საქმის დაჭერა. და ეს მე მესმის მაგათ. მაგრამ თქვენ ჩემი სახელით რომ დარეკონი რადიო თავისუფლებაში და უთხრან რომ ასეთი ამბავი იყო და შეწყვიტონ ამ რადიო თავისუფლებაში ჩვენი ლანძღვა. აი ეხლა ახალი ამბავი გითხრა. გადმოცეს იასე პავლენიშვილის წერილი ჩვენ და ისინი. სადაც ესე იგი სულ ყველაფერი თავიდან თავდაყირა არის დაყენებული, სრული ტყუილები წერია და ლანძღავს ყველას ესა. ეს იასე პავლენიშვილი არის მიამიტი ბიჭი, ძალიან მიამიტი. იძრობს შენ, ჩვენ არ ვიცნობთ, რო გაგვიცნო. ოდიში მოიხადა თქვენზე როგორ დავწერეო და ეხლა ნანობს ეს კაცი. ეხლა მერაბ კოსტავამ დარეკა რადიო თავისუფლებაში. გულიკო ურატაძე არ დახვდა და ნუგზარ შარიას ელაპარაკა. როგორ შეიძლებოდა იასე პავლენიშვილის სტატიის ჩვენ და ისინი გადმოცემა, როცა პავლენიშვილი თვითონ ნანობს ამასო და ბოდიშ სიხტისო. და რა დროს ეგ იყო ან და როგორ შეიძლებოდა მსგავსი ლანძღვაგინების გადმოცემაო? შარიას უთქვამს რომ ესო მეო, ესე იგიო მეო დიქტორი ვარო, მე თამრიკოც ელაპარაკა, ერთად ელაპარაკნე ჯერ მერაბი და მე თამრიკო. და შარიას უთქვამს მეო დიქტორი ვარ უბრალოდ და მეო ჩემი უფროსობა რასაც მეტყვის იმას ვაკეთებ. კარგი, ეხლა მომისმინე კაცო, არ იცი რომ ესე იგი ეს შარია ყოფილა ეტყობა რაღაც, არ ვიცი მე, არ მინდა რომ დავახასიათო, მაგრამ ძალიან ცუდად გამოდის რა, ძალიან ცუდად იქცევ. ეხლა უყურე შენ რა შეესაძლო. შარიამ რო უთხრა ესა მერაბს, თამრიკოსთვის კი არ უთქია, მერაბმა რო უთხრა როგორ შეიძლება და ამის გადმოცემა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მერე შარიას უთქვამს რაღაცა მერაბისთვის. თამრიკოს ეს არ მოუსმენია, იმიტომ რომ როგორ მოისმენთ. რაზეც მერაბს უპასუხია, ამ საკითხზე მე და ზვიაც სრულიად განსხვავებული შეხედულება გვაქვს. ხო და ესე იგი იმან უთხრა რომ ეს წერილი ან უთხრა რომ პირდაპირ დამოავალა ზვიადმა რომ წაიკითხე? ანდა უთხრა რომ ზვიაც მოწონს ეს წერილი. ასე თუ ისე მოკლედ ავტორიტეტად და უპროსად მოიყვანა ზვიად გამსახურდია. ეხლა მე რამდენჯერ მე ველაპარაკე გულიკო ურატაძეს, თამრიკოც ელაპარაკა გულიკო ურატაძეს. აი ჩვენ და ისინი რომ გამოქვეყნა, თამრიკო ელაპარაკა. გულიკო დაპირდა რომ ან შენ დაგირეკაო ან ზურას. არ ჩემთან დაურეკე, არც თამრიკოსთან. მე თვითონ მან დამრეკავი აღარა ვარ, იმიტომ რომ მერიდება მან ქალის. რამდენჯერაც ვრეკავ ბოდიშებს იხდის, არა და ვიცი რომ თვითონ ეგ დამნაშავე არ არის. და მე ეხლა მერიდება რომ ეგ უხერხულ მდგომარეობას ჩავაყენო და თან კიდე ვერ გამიგია. რედაქციის გამგე ეგ არის, უფროსი ეგ არის ქართული გადაცემების. ხო და თვითონ რაც არ უნდა ეგ როგორ გამოდის? როგორ ახერხებს მაგაშარი? დაიცა ეხლა დავამთავრები. კიდე არ გამავიწ დღეს და იმიტომ 4 დღის წინ გადმოუციათ. მაცალე 1 წუთი 4 დღის წინ გადმოუციათ, რომ გამსახურდიას წინააღმდეგო კომუნისტებმა ღორის ქურდი გამოიყენეს. ღორის ქურდიო.
კაკუბავა მითხრა და ეს ამბავი გაგიჟებულა. კაკუბავა კაცი არის, რომელიც 9 წელიწადზე და 7 თვე ციხეში იჯდა ქართული ეროვნული მოძრაობისათვის აფხაზეთში. ხო და ღორის ქურდი უწოდა გაზეთმა კომუნისტმა. სინდისი ნამუსი აღარ არის, რომ რადიო თავისუფლება გაზეთ კომუნისტის იმას რა ქვია, წილისწამებას და ესეთ ლანძღვა გინებას კაცისადმი, რომელიც უდანაშაულოდ იყო დაჭერილი, იმას იმეორებს. კაკუბავას, რომელიც რადიო თავისუფლებაში უწოდეს ღორის ქურდი, კაცო. კომუნისტში დაწერე შენ აქ არიყავი, რომ ღორის ქურდი არის კაკუბავა, ჩვენ რომ ვიცავდით კაკუბავას, კაკუბავას განთავისუფლებისას წერილებს რომ წერდით და დემონსტრაციებს რომ ვაწყობდით ილიას საზოგადოება. კომუნისტმა დაბეჭდა სტატია, რომ კაკუბავას იცავენო და კაკუბავა არის ღორის ქურდიო, ღორი მოიპარაო და ღორის ქურდი არის. მაიცაკას ეს ხო დაწერეს აქ კომუნისტში ადრე გაზაფხულზე, ეგ იცი შენ. და 4 დღის წინ კაკუბავას რადიო თავისუფლებაში უწოდეს ღორის ქურდი. კაკუბავას, ბორის კაკუბავას რადიო თავისუფლებამ, კაცო. ვიღაცა არ ვიცი, ალბათ ჩარია იქნებოდა ის, სხვა ვინ იქნებოდა. რა კონტექსტში იცი? ზვიად გამსახურდიას წინააღმდეგო გამოიყენეს ღორის ქურდიო. ეს მიშენა. კაკუბავა, რომელიც 9 წელიწადზე 7 თვე ციხეში იჯდა, რომელიც გაანთავისუფლეს და რომელსაც მიცეს ქაღალდი, ჯერ კი უწოდეს ღორის ქურდი, როცა ჩვენ გვლანძღავდნენ, რომ რათიცავენ კაკუბავას. მაგრამ ეხლა როცა გაანთავისუფლეს, როცა ჩვენი პროტესტების შედეგად გაანთავისუფლეს, ეხლა კაკუბავას მიცეს ცნობა, რომ ეს კაცი იყო დაჭერილი უსამართლოდ. 9 წელიწადზე და 7 თვე უსამართლოდ იყო დაპატიმრებული, ეს მიშენა. არა, როიცი რომ უსამართლოდ იყო, საბჭოთა მართლმსაჯულებამაც კი აღიარა, რომ იყო დაპატიმრებული უსამართლოდ. მართალია, რამოდენიმე თვით ადრე გაზეთმა კომუნისტმა მას ღორის ქურდი უწოდა, მაგრამ ეხლა ესე იგი, რაც გამოუშვეს, აღიარეს, რომ იყო დაპატიმრებული უსამართლოდ. 10 წელიწადი კაცმა ხეხა ციმბირის ციხეები ქართული პატრიოტული განწყობილებისა და მოქმედებისათვის და რადიო თავისუფლებამ აქედან ასეთ კაცს ღორის ქურდს უწოდებს, ვინ არიან ესენი კაცო, რა ხალხია, რამდენი სტება საძლევენ თავისთავს? წერილი კი არა, რადიო გადმოცემა იყო მეთქი. არ ვიცი ვინ ლაპარაკობდა. არ ვიცი, ესა ჯონი არ მომისმენია მე თვითონ. ბორის კაკუბავა მითხრა გაგიჟებულმა, რომ ღორის ქურდიო მიწოდესო რადიო თავისუფლებაშიო. ხო და ეს ლაპარაკს თუ ისმენ, თუ იწერ, ყველაფერი გადაეცი რა ბოლოს და ბოლოს რა. მე მერიდება მაგათი აღარ დავრეკავდა მე. რა ვიცი ახლა როგორ შეიძლება ესე მოქცეო, მე არ ვიცი. ხო ვერ გავიგე მერე. ხო, მერე? ხო. ეგრე, ეგრე, მერე? ხო, ხო. გასაგები. გასაგებია. არ არის შეზღუდული, არ არის. ო, სახლიდან ავრეკ. მომისმინე. ხო. რისით მომინდოდა კიდე კაცო? მომიყევი რამე, შენ მითხარი ხო? შენ მითხარი რაღაცით მოი თუ კიდე. ო, იცა. მარიები დახეთ. ხო. ხო. გასაგებია, ვიცი კაცო. ო და ვავა ტიპო ქორიცეს რაღაცაზე ეხლა ცოტა გამოჩნდება. ო დაურეკე ველაპარაკი და მალე კონტაქტს დავაფარე. ხო. მარო ინტერნეტზე. ხო. ო იმ სასამართლოზე ჩამოსული იყო ჟორა ხომიზური, გიორგი ხომიზური. და ეს რო? ერევნიდან, მაშინ. და კირილე პოპოვი. ო, გლასნოსტის კორესპონდენტი. სხვა ვერ ჩამოვიდა, უკრაინიდან უნდა ჩამოსულიყვნენ და ვერ ჩამოვიდა. უკრაინიდან უნდა ჩამოსულიყო რა, ერთი ისა გორბალი თუ არ ვიცი, მაგრამ ვერ ჩამოვიდა.
ო, აი ესეთი მდგომარეობა, ჯონათან. რა გადაწყვეტილება უნდა მიიღოთ? მე ესე იგი გადმოვიდნენ შეურაცხყოფაზე. არა, გადმოვიდნენ თავიდანვე შეურა თავიდანვე უნდათ გაიგირო ეს ლაპარაკი კი არ შემდგარიყო. რა მოწმეებს არ ელაპარაკათ. შეურაცხყოფას გვაყენებდნენ ჩვენა, გამიგე? ვინ არის ის გამსახურდია ჯანტურია და ეგ ხალხიკაც? შეურაცხყოფელი შეძახილები იყო. მოგლეთ ვიდეო მაგიდე ვიდეო კასეტა არსებობს და როცა იქნება, მადრე იქნება თუ გვიან იქნება, ნახავთ მაგას თქვენ ყველანი. დაცო, როცა იქნება, მოგაწვდით მაგას. ძნელია მაგის მოწოდება, მაგრამ ან ვინმე ჩამოვა, ან ვინმე აქედან იქ წავა და მოხდება ეგ თქვენ ხელში. ხო და ყველაფერი დოკუმენტურად დადასტურებული. ხო. ხო და აი თოვე რა ჩემი სახელით, ბატონ ვიქტორს, ბატონ ჯანის. ჩვენ მაგათი მოწმეობა ახლა და დადასტურება არ გვინდა, მაგრამ დარეკონ რადიო თავისუფლებაში და უთხრან, რომ ასეთი რამე იყო. აი რაც მათ მე არ ვასახელებ იმ ქალს, არჩენ არ უნდა იცოდე და არ ტელეფონში არ არის ისათქმელი. მაგრამ ვიქტორ ხომერიკმა და ჯარიკაშიამ იციან, ვისაც ელაპარაკნენ შენზე, რომ თვალებიდან სინათლეს აცხივებსო. ის ქალი თავის წარმოიგონებდა ამ სიტყვას, ხო? ხო და ეს ამბავი უთხრან რადიო თავისუფლებაში, რომ ეგრე ხო არ არის კაცო მართლა რა? დიახ. ხო. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. გასაგები. ხო. გასაგები. გასაგები. კაი, ყველას მოგითხვა გადაეცი ჩვენ. ძალიან ვაჟკაცი კაცია რა, ძალიან რა. კარგი, კარგი ბჭო. აბა კოცნი, შენთავს მიხედე. მისამართებ ვერ გავიგე, რა ამ გაწამაციაში ვიყავით. კარგი, აბა ჯერჯერო. კარგად.